კუნძულა. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო შაშვი მგალობელი, ღმერთი ჩვენი მწყალობელი. იყო ცხრა ძმა. ძმები ისეთი ღარიბები იყვნენ, ხშირად ლუკმაყური ენატრებოდათ. ძალიან რომ გაუჭირდათ შიმშილით, უმცროსმა ძმამ, რომელსაც მეტის მეტი ეშმაკობისთვის ხუთ კუნჭულას ეძახდნენ, ძმებს უთხრა. მოდი წავიდეთ და ვინმეს მოჯამაგირეთ დაუდგეთ. სხვა თუ არაფერი იქნებ, ლუკმაპური მაინც მაძღარად ვიშოვოთო. დაუჯერეს ძმებმა ხუთ კუნჭულას რჩევა. ჩალაგეს ხურჯინებში თუ რამე ძველმანები გაჩნდათ, შინ გადაიკიდეს მხარზე და გზას გაუდგნენ. ბევრი იარეს თუ ცოტა, ბოლოს ერთ უცხო ქვეყანაში გადავიდნენ. გზაზე ერთი დევი შემოხვდათ და ძმებს ჰკითხა. რატომ აყრილხართ ასე დედაბუდიანად, ან სადმე დიხართ? სამუშაოს ვეძებთ, გვინდა მოჯამაგირეთ ვინმეს დაუდგეთ და თავი შევინახოთ. მე დავიდეკით, უთხრა დევმა. კარგიო, დათანხმდნენ ძმები. წაიყვანა დევმა ძმები და შინ მიიყვანა. დევს უზარმაზარი სასახლე ედგა. აუარებელი საქონელი ჰყავდა და ცხრა ზეთუნახავი ქალი. იმ ღამეს დევმა ძმებს გემრიელი ვახშამი გაუშალა. ხუთ კუნჭულამ საჩქაროდ შეჭამა საჭმელი. სუფრიდან წამოდგა და სასახლის ყველა კუთხე კუნჭული დაათვალიერა. ბოლოს დევის უმცროსი ქალის ოთახშიც შეიჭყიდა. დევის ქალს ადამიანის დანახვა ეუცხოვა და ჰკითხა. ვინ ვარ და ადამიანი? სახელად ხუთ კუნჭულას მეძახიან. ცხრა ძმაში მე ყველაზე უმცროსი ვარ. აქ საიდან გაჩდი, ან რისთვის მოსულხარ? კითხა დევის ქალმა. ძმები სამუშაოს საძებნელად წამოვედით, უთხრა ხუთ კუნჭულამ. გზაში მამაშენი შემოხვდა და მოჯამაგირეთ დაგვიყენა. კაი მოჯამაგირეთ, კი დაუყენები ხართ, უთხრა ქალმა. ვითომ რატომაც არა? გაუკვირდა ხუთ კუნჭულას. დევის ქალს ხუთ კუნჭულა ძალიან მოეწონა და უთხრა: თუ ცოლად მითხოვ, გეტყვი. კითხო, შეჰპირდა ხუთ კუნჭულა. მაშინ ცოდე, უთხრა დევის ქალმა. მამა ჩემს თქვენ შესაჭმელად ყავხართ მოყვანილი, როცა დაგაძინებ, ცხრავეს შეგჭამთ. მაგრამ თუ ფხიზლად იქნები და არ დაიძინებ, თავსაც იხსნი და ძმებსაც გადაარჩენ. სიკვდილს მოლოდინში რა დამაძინებს, თქვა ხუთ კუნჭულამ და ქალს თხოვა: მითხარი როგორ მოვიქცეო. ქალმა დაარიგა როგორც უნდა მოქცეულიყო და გამოისტუმრა. ხუთ კუნჭულა ისევ ძმებთან მივიდა. პურის ჭამას რომ მოჩნდა, დევმა დარბაზში გაიყვანა დასაძინებლად და თვითონ დარბაზის კარებში დაწვა. ძმებმა მაშინვე ხვრინვა ამოუშვეს. ხუთ კუნჭულას კი რა დააძინებს? საბრინდან ცალი თვალი დიჭრდება და დევს დარაჯობს. ცოტა ხანი რომ გავიდა, დევმა წამოიხედა და შეძახა: ძმებო, გძინავთ, ღვიძავთ? ღვიძავს, მოპასუხა ხუთ კუნჭულა. რა არ გაძინებს? კითხა დევმა. შენი ბატების ყიყინი, მიუგო ხუთ კუნჭულა, როგორც ქალისგან იყო დარიგებული. დევი წამოხტა და მთელი ფატები ერთიანად გადაყლაპა. დაწვა ისევ თავის ადგილზე და ცოტა ხნის შემდეგ ისევ შეძახა: ძმებო, გძინავთ თუ გვიძავთ? ღვიძავს, გამოძახა ხუთ კუნჭულა. რა არ გაძინებს? კვლავ ჰკითხა დევმა. შენი ძროხების ფშვინვა. წამოვარდა ისევ დევი, დაერია ძროხებს და სულ სათითაოდ გადაყლაპა. მერე თავის ადგილას დაწვა. გავიდა ცოტა ხანი და კიდევ იკითხა: ძმებო, გძინავთ თუ გვიძავთ? ღვიძავს, უპასუხა ხუთ კუნჭულა. ახლა რაღარ გაძინებს? გაუჯორდა დევი. მინდვრიდან შენი ცხენების ჭიხვინი მესმის და ის არ მაძინებს. დევი მაშინვე წამოვარდა და ცხენების შესაჭმელად მინდორში გაიქცა. ხუთ კუნჭულამ კი დრო იხელთა და როგორც დარიგებული იყო, დევის უმცროს ქალთან შევარდა. ქალმა ხუთ კუნჭულას თავისი ტანისამოსი ჩააცვა. ძმებისთვის
დევის თავსაცმელი მისცა და დევის დაბრუნებამდე სახლიდან ყველანი გააბარა. დაბრუნდა დევი და ძმები, რომ აღარ დახვდნენ, თლად გაცეცხლდა. გამოვარდა გარეთ და დაედევნა. ირბინა და მიადგა ხიდს. ნახა, რომ ძმები წყალგაღმა იყვნენ გასული და უარესად გადაირია. ხიდი სასაზღვრო მდინარეზე იყო. იმის იქით სხვა სახელმწიფოს სამფლობელო იწყებოდა და დევი იქ ვერ გადავიდოდა. ხუთ კუნძულავ, გადამასწარ ხიდზე, დაუძახა კბილების კრატუნით. გადაგასწარ და თვალებით დაგთხარე, გამასძახა ხუთ კუნძულავ. რაღაც ისავდა დევი. შინ გაწმილებული დაბრუნდა. ხუთ კუნძულა და იმისი ძმები კი მეზობელ ხელმწიფეს დაუდგნენ მოჯამაგირე. ხუთკუნძულამ ხელმწიფის სამსახურში დიდი სიბეჯითე და გულმოდგინება გამოიჩინა, რაზეც ხელმწიფე ხშირად ასაჩუქრებდა. ნაზირ ვეზირებს, რა თქმა უნდა, ხელმწიფესთან ხუთკუნძულას ასეთი დაახლოება არ მოსწონდათ და მისი თავიდან მოშორება მოინდომეს. ერთ დღეს მივიდნენ და ხელმწიფეს მოახსენეს. დიდებულო ხელმწიფე, შენი სასახლე და სახელმწიფო ყველაფრით სრულია, მაგრამ ჩვენს მომიჯნავე დევს, რომ ერთი გულთმისანი თხა ყავს, ისიც რომ თქვენი იყოს, უფრო მდიდარი იქნებით. მერე იმ თხას ვინ მოიყვანს? იკითხა ხელმწიფე. ვინა და რა თქმა უნდა თქვენი მოჯამაგირე ხუთკუნძულა. დაიბარა ხელმწიფემ ხუთკუნძულა და უბრძანა. წადიდა ჩვენს მეზობელ დევს, რომ გულთმისანი თხა ყავს, ის მომიყვანე. თორემ ცოცხალი ვერ გადამირჩები. რაღაც იზამდა ხუთკუნძულა. ადგა და წავიდა. მივიდა ჩუმა დევის სასახლეში და უმცროს ქალთან შეიპარა. ქალმა ჰკითხა: „პირობა, ხომ არ დაგვიწყებიაო?“ „არა, პირობას არ გადავალ“, უთხრა ხუთკუნძულამ. „მაშ მითხარი, რა გაგჭირვებია?“ ხუთკუნძულამ უთხრა თავისი გასაჭირი. „ეგ ათვილი საქმეაო“, დავშიდა ქალმა და საღამომდე თავის ოთახში დამალა. თან ისიც ასწავლა, როგორ ჩაეგდო გულთმისანი თხა ხელში. საღამოზე დევმა მორეკა ცხვარი და შერეკა გომურში. ხუთკუნძულამ, როგორც დევის ქალისგან იყო დარიგებული, თავი გამოყო და გულთმისან თხას დაენახვა. „ხუთკუნძულა, ხუთკუნძულა, ატეხა თხამ კიკინი“. წამოვარდა დევი და მთელი სასახლე გადაჩხრიკა, მაგრამ ხუთკუნძულა ვერსად იპოვა. რას იფიქრებდა, თუ მისი ქალის ოთახში იმალებოდა? გაბრაზდა დევი. „მე შენ გიჩვენებ ხუთკუნძულასო“, დაუყვირა თხას და კარში გამოაგდო. ხუთკუნძულასაც ეს უნდოდა. გამოვიდა ჩუმად ქალის ოთახიდან, წამოიკიდა თხა და მოცოცხა ხელმწიფის სასახლისკენ. ნაზირ ვეზირებს, რა თქმა უნდა, არაფრად ეპიტნავად, რომ ხუთკუნძულამ თხაც მოიყვანა და სახსალამათით დაბრუნდა და ხელმწიფეს ისევ შეუჩდნენ. იმ დევს ერთი ჯადოსნური ხალი ჩააქვს და ხუთკუნძულამ ისიც მოიტანოს. ასეთი ძვირფასი ნივთი სწორედ თქვენი საკადრისია. დაიბარა ხელმწიფემ ხუთკუნძულა და უბრძანა: „წადიდა იმ დევს, რომ ჯადოსნური ხალი ჩააქვს, ის მომიტანე“. „ბატონი, ბრძანდებით“, უთხრა ხუთკუნძულამ და წავიდა. მივიდა დევის სასახლესთან. შეიპარა ისე უმცროსი ქალის ოთახში და თავისი გასაჭირი მოახსენა. ქალმა ერთი მუჭა ნემს მახათი მისცა და დაარიგა. „შედი მამა ჩემი საწოლ ოთახში და ეს ნემსები ხალიჩას ქვეშიდან დაუყარე“. შევიდა ხუთკუნძულა და ის ხალიჩა სულ ნემს მახათით გააფსო. მოვიდა საღამოზე დევი და დაჯდა ხალიჩაზე. დაჯდა და შეეჭო საჯდომზე ნემსები. იქით გაიწია, იქითაც შეეჭო, აქეთ გამოიწია და კიდევ უარესი დაემართა. გაბრაზდა დევი, დაავლო ხალიჩას ხელი და ფანჯრიდან გადაუძახა. გამოვიდა ხუთკუნძულა ქალის ოთახიდან, დაასტაცა ხალიჩას ხელი და დილისთვის ხელმწიფეს მიურბენინა. ნაზირ ვეზირები შურით მთლად გულზე დასკდნენ. „თქვენ თუ რაღაც ხერხი არ ვიხმარეთ, ამას თავიდან ვერ მოვიშორებთო და ხელმწიფეს მოახსენეს“. „დიდებულო ხელმწიფეო, მაგ თხისა და ხალიჩის პატრონით, რომ აქ მოიყვანოთ და მსახურად დაიყენოთ, ყველაფერს ის აჯობებს“.
მერე ვინ მოიყვანს? იგითხა ხელმწიფემ. ვინადა რა თქმა უნდა, ხუთ კუნძულა. ნაკითხა და ხალი ჩამოიტანა, არც პატრონის მოყვანა გაუჭირდება. ხელმწიფეს ეს რჩევა ყველაზე მეტად მოეწონა. მეფეთა გული ხომ გამომაძღარია. დაიბარა ხუთ კუნძულა და უბრძანა. უნდა წახვიდე და თხისა და ხალიჩის პატრონიც მომგვარო. ხუთ კუნძულა ძალიან დაღონდა. ვაი თუ ამაზე დევის ქალი გამიწყლეს და ცოცხალი ვეღარ დაუბრუნდეო. მაგრამ თავს იქით ძალა არ ქონდა და წავიდა. შევიდა დევის ქალთან. ქალმა დაღონება შეატყო და ჰკითხა. რა იყო ასეთი რა დაგავალა შენმა ხელმწიფემ? თავპირი რომ ჩამოგტირის? ხუთ კუნძულა მოთხრა რაცაც უხევდა. ხო, ეგ ცოტა ძნელი საქმე დაუვალებია, უთხრა ქალმა. მაგრამ ნუ გეშენია, მაგასაც მოევლება. შენ ის მითხარი, პირობა ხომ არ დაგავიწყდა? პირობას როგორ დავივიწყებ? კაცი ვარ და ქული მხურავს, მიუგო ხუთ კუნძულა. აი ეს მომწონს, თქვა ქალმა და ხუთ კუნძულას ერთი ხელი იმერული თასაცმელი და სადურგლო იარაღები გამოუტანა. თან დაარიგა როგორ უნდა მოქცეულიყო და გამოისტუმრა. ხუთ კუნძულამ ჩაიცვა იმერული ტანის ამოსი, დაიჭრა ხელში იარაღები და როგორც ქალმა უთხრა, დევს ტყეში დახვდა. ვინ ახარ და ამ ჩემს ტყეში რასაკეთებ? დაასჭრიულა დევმა მოსულს. იმერელი თურგალი ვარ და ტყეს ვათვარიელებ, მიუგო ხუთ კუნძულამ. თუ მართლა იმერელი ხარ, კარგი ხელობა გეცოდინება. აბა, საკვირველს რას გააკეთებ? კითხა დევმა. ისეთ კიდობას გავაკეთებ, რომ შიგ ჩაჯდე და ფიცარიც ვერ გააგდებინო, უთხრა ხუთ კუნძულამ. აბა გააკეთე, უთხრა დევმა. ხუთ კუნძულამ საჩქაროდ გააკეთა კიდობაი და დევს უთხრა. აბა ჩაჯექი და სცადე, ფიცარს თუ გააგდებინებ. დევი კიდობანში ჩაჯდა და ხან ერთ ფიცარს მიაჭერა ფეხი, ხან მეორეს. მაგრამ ძვრაც ვერ უყო. აბასობაში ხუთ კუნძულამ კიდობანს თავი დაახურა და დალურსმნა. რა შვები? გამოძახა დევმა შიგნიდან. თავს რას მაფარებ? ბარემ ზურგზაგი კიდებ და შინავდე მიგიყვან, უთხრა ხუთ კუნძულამ. თავის სწორედ იმიტომ დაგილურსმნენ, რომ გზაზე არ გადმოვარდე. დევს გაუხარდა, რომ შინავდე ფეხით აღარ მოუწევდა სიარული და აღარეფერი თქვა. ხუთ კუნძულამ კი წამოიკიდა კიდოფანი და პირდაპირ ხელმწიფის ეზოში შეიტანა. გამობრძანდა ხელმწიფე თავისი ნაზირ ვეზირებით, მაგრამ სანამ კიდოფანს გახსნიდნენ, ხუთ კუნძულა ჩუმად გაიპარა. აიღო უშველებელი მარილის ქვა და ერთ მაღალ ჭადარზე ავიდა. ახადეს თავი კიდოფანს, ამოვარდა განრისხებული დევი და ხელმწიფე და ნაზირ ვეზირები ერთიანად გადასანსლა. მერე ხუთ კუნძულას დაუწყო ძებნა. მიხვდა, რომ მისი ოინი იყო და პირიდან სულ ცეცხლს ხრიდა. ბოლოს დაინახა ჭადრის კენწეროზე მჯდომიარე და შეცახა. ხუთ კუნძულა, მასწავლე, მანდ როგორ ახვედი? აი ეს მარილის ლოდი დავიდე გულზე და ამოფრინდი, ჩამოძახა ხუთ კუნძულა. მერე მე სადვიშოო მაგისთანა ქვა? კითხა დევმა. რა შოუნა უნდა? შენ გულუღმა დაწექი, მე ჩამუშვებ დაგეცემა გულზე და ამოხტები, ჩამოძახა ხუთ კუნძულა. დევი გულაღმა დაწვა. ხუთ კუნძულა მარილის ქვა ჩამოაგდო, დასცა დევს გულზე და წაიღო დევმა თქვენი ჭირი. ჩამოვიდა ხუთ კუნძულა ხიდან და დაეპატრონა მეფის სასახლეს. დედოფლად დევის უმცროსი ქალი მოიყვანა. სხვა ქალები თავის ძმებს შერთო და ნაზირ ვეზირებად დააყენა. დევის მთელი სიმდიდრე ძმებს გაუნაწილა და დაიწყეს ბედნიერი ცხოვრება.